მოგესალმებით, მე მარიამ ჩხიკვაძე ვარ, ეს კი ჩოხატაურის სათემო რადიო, მისი ხმა. შეგახსენებთ, რომ ჩვენი პროექტი ხორციელდება DWF International-ისა და გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით და მისი მიზანია ქალების გაძლიერება და გენდერული თანასწორობის შესახებ ცნობიერების დონის ამაღლება. დღეს ჩვენი სტუმარია ნათია ლალიაშვილი, ორგანიზაცია ქალები ქალებისთვის თანადამფუძნებელი და მასთან ერთად ვისაუბრებთ ორგანიზაციის პროექტებისა და ღირებულებების შესახებ. ნათია, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ სტუდიაში და დავგითმეთ დრო. მოგესალმები მარიამ, მივესალმები შენს მსმენელს. მადლობა მინდა გადაგიხადო მოწვევისთვის. რაც შეეხება ორგანიზაციას, ჩვენი ორგანიზაციის არსებობის იდეა ეკუთვნის, რა თქმა უნდა, ჩვენს თანადამფუძნებელს ირინა ბაქრაძეს. ჩვენი ორგანიზაცია ოფიციალურად 2022 წლის იანვარში დაარსდა, მანამდე კი ვარსებობდით საინიციატივო ჯგუფის სახელით. რაც შეეხება მიზნებს და მიმართულებებს, პირველი რითიც ჩვენ დავიწყეთ იყო დამწყები მეწარმე ქალების ეკონომიკური გაძლიერება. ჩვენ შემოვიარეთ მუნიციპალიტეტში არსებული ყველა სოფელი და ადგილზე გავეცანით მათ საჭიროებებს. და სწორედ იქ ადგილზევე გაჩნდა ახალი იდეები და მიმართულებები, რომლებზეც ჩვენ შემდგომში უნდა გვემუშავა. ესენი გახდათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისა და მათი ოჯახების თანადგომა, ასევე ახალგაზრდების მხარდაჭერა და სოციალური მიმართულებები, რომლებიც უფასო სამედიცინო აქციებს გულისხმობს. მადლობა ნათია და მოდით ახლა ცალ-ცალკე შევშალვოთ თითოეული თქვენი მიმართულება და დავიწყოთ ახალგაზრდებიდან. პირველი პროექტი, რომელიც ჩვენ ფონდ ტასოსთან განვახორციელეთ, იყო სწორედ ახალგაზრდებს ეკუთვნოდა. ექვს სოფელში ჩვენ გავხსენით ახალგაზრდული სივრცეები, სადაც აღვჭურეთ კომპიუტერებით, ინტერნეტით. ამ სივრცეებს ყავდა ლიდერი ახალგაზრდები და ექვსი თვის განმავლობაში აქ ტარდებოდა სხვადასხვა ახალგაზრდული აქტივობები. შემდგომში უკვე გორა ბერეჟეულის დღე-პარკში გავაკეთეთ ახალგაზრდული მუსიკალური ფესტივალი, სადაც ადგილობრივი ბენდი მონაწილეობდა, იყო ასევე გამოფენების სივრცე, სპორტული სივრცეები. გასულ წელს ჩავატარეთ სპორტული ჩემპიონატი, რომელშიც სამი მუნიციპალიტეტი იყო ჩართული და ეს პროექტი ემსახურებოდა ცნობიერების, ჯანსაღი ცხოვრების შესახებ ცნობიერების ამაღლებას საზოგადოებაში. ასევე ახალგაზრდების ჩართულობით მოვიწვიეთ და ჩავატარეთ სემინარები სხვადასხვა მწერლებთან და საზოგადო მოღვაწეებთან. აქვე შეიქმნა ლიტერატურული სახელოსნო, რომელსაც დათო ტურაშვილი ხელმძღვანელობს და 30-მდე ახალგაზრდაა გაერთიანებული. და ყველაზე მნიშვნელოვანი და საჭირო, რომელიც ნამდვილად საჭიროებას ითხოვდა, ეს იყო ორგანიზაციას არსებული თოჯინური თეატრი დავაარსეთ და დღეს უკვე სამი სპექტაკლია ნაჩვენები რეჟისორ ვახტანგ გიგინეიშვილისა და ქეთევან კუკულავას ხელმძღვანელობით. ჩვენს გადაცემებში უკვე ვისაუბრეთ თქვენი დახმარებით და მხარდაჭერით განხორციელებული რამდენიმე პროექტის წარმომადგენელს და მეც მინდა პირადად რომ მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ ასეთი კარგი პროექტების განხორციელებას შეუწყიათ ხელი და დაუჭირეთ მხარი. და ახლა ერთ-ერთ ასეთ კარგ პროექტზეც რო გადავიდეთ მეთამაშეზე და მოგვიყევით რას აკეთებთ შშმ ბავშვებისა და მათი მშობლების მხარდასაჭერად. კი ბატონო, შშმ პირების მხარდასაჭერად პირველი რაც გავაკეთეთ იყო ყველა სოფელში შემოვიარეთ და ადგილზე გავეცანით საჭიროებას. შევქმენით სრულყოფილი ბაზა, განახლებული ბაზა. შემდეგ უკვე დავაარსეთ მშობელთა კლუბი და კომპანია ბახვი ხესის ფინანსური მხარდაჭერით ამ კლუბში უკვე მესამე წელია მოწვეული ყავს არაჩვეულებრივი ფსიქოლოგი ნინო კერესელიძე და ამ ხნის განმავლობაში უტარდებათ მათ თერაპიის კურსები. ასევე მინდა აღვნიშნო ევროპის ფონდის მონაწილეობა, რომლის პროექტის ბიუჯეტი 23 400 ლარს მოიცავს. მოგვცა საშუალება, მოგვეწვია ფსიქოლოგი თამარ მალაციძე, რომელსაც მრავალწლიანი გამოცდილება აქვს აუტისტური სპექტრის ბავშვებთან მუშაობის. მოხდა ამ ბავშვების შეფასება, შემდგომ უკვე ამ პროექტის ფარგლებში ურეკის ფსიქოსარეაბილიტაციო ცენტრში მათთვის თერაპიების ჩატარება და დღეს უკვე. გამოცდილებამ და საჭიროებამ აჩვენა, რომ უკვე ადგილზე საჭირო იყო ასეთი ცენტრის გახსნა და სწორედ დღესდღეობით ჩოხატაურში არსებობს სარეაბილიტაციო ცენტრი მეთამაშე, სადაც 18 წლამდე ბენეფიციარებს უტარდებათ თერაპიები, ქცევის თერაპია, მეტყველების თერაპია, ასევე ფსიქოლოგის მომსახურება. აქ დასაქმებულია ერთი შშმ-პირი და ორი შშმ-პირის მშობელი. მადლობა ნათია და მე როგორც იცი, თქვენი ორგანიზაცია ასევე აქტიურად ატარებს ხოლმე ჯანდაცვის უფასო კონსულტაციებს, რაც ჩოხატაურში და ამის შესახებაც მოგვიყევით. კი ბატონო, ეს ნამდვილად ასეა, უკვე ერთი წელია, რაც ჯანდაცვის უფასო სამედიცინო აქციებს ვატარებთ, ხუთი ასეთი აქცია გვაქვს ჩატარებული. ჯამში 2000-მდე პირმა მიიღო უფასო სერვისი და ვფიქრობთ, რომ მომავალშიც ამ მიმართულებით ნამდვილად ვიმუშავებთ, იმიტომ რომ ძალიან საჭირო და სასარგებლო გამოდგა ეს ყველაფერი. დიახ. ახლა მოდით უშუალოდ ვისაუბროთ ქალების შესახებ, რა პროექტებს აწეთებთ მათ? ჩვენ პირველი რაც რითიც დავიწყეთ, ჩავატარეთ ტრენინგების ციკლი სამეწარმეო მიმართულებით, 25-მდე დამწყები მეწარმე და დავატრენინგეთ, ასევე წლის ბოლოს უკვე სისტემატიურად ვთავაზობთ მცირე საგრანტო პროექტებს, პროექტების ფარგლებში დაფინანსდა დამწყები მეწარმეები, შევძინეთ ნედლეული. ასევე მქონდა საგრანტო კონკურსი ახალგაზრდებისთვის, ინოვაციური პროექტები დავაფინანსეთ და გუთურის საჯარო სკოლას თანადაფინანსებით შევუძინეთ ვირტუალურ ლაბორატორია. ამ პროექტების დაფინანსებას კიდევ გავაგრძელებთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესო არის თქვენი დაკვირვებით, თქვენი ორგანიზაციის არსებობამ რა შეცვალა ზოგადად ჩოხატაურისტებში და ისე თქვენს ბენეფიციარებში და რამდენიმე წარმატებულ მაგალითსაც ხო გაიხსენებდით. წარმატების მაგალითზე, ესე კონკრეტულად ვერ გამოვყოფ რომელიმეს წარმატებულ პროექტზე მინდა ვისაუბრო ეს არის გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოებასთან თანამშრომლობით მიღებული გრანტი, რომელიც 150 975 ლარს მოიცავს. ამ პროექტის ფარგლებში შერჩეული იყო 6 სამიზნე სოფელი, სადაც 16 ბენეფიციარიდან 9 მეწარმე დაფინანსდა. პროექტის ფარგლებში მეწარმეებს, დამწყებ მეწარმეებს ჩაუტარდათ ტრენინგების ციკლი სხვადასხვა მიმართულებით. ამ პროექტის ფარგლებში შევუძინეთ დანადგარები, ავაშენეთ სათბურები და აღვჭურვეთ მარანი. ვფიქრობ, რომ დღეს უკვე ყავს წარმატებული 9 მეწარმე ქალი, რომლებთანაც ურთიერთობას ჩვენ არ ვწყვეტთ და ყველა საჭიროების შემთხვევაში მათ გვერდით ვართ. რაც შეეხება ჩართულობას, აქ ნამდვილად წინსვლა გვაქვს. პირველი შეხვედრა ჩვენი სოფლებში ემსახურებოდა გაცნობას, გაცნობითი ხასიათის იყო და ასევე სანდოობის მოპოვებას. დღესდღეობით ჩვენთან ნამდვილად ბევრი ქალბატონია ჩართული უკვე ჩვენს პროექტებში და გაჩნდა იმედი მათში იმის, რომ თუკი რამეს მიზნად დაისახავენ, ის აუცილებლად განხორციელდება. დიდი მადლობა ნათია და მოდით უკვე ბოლოსკენ ვისაუბროთ, რა არის თქვენი ორგანიზაციის სამომავლო გეგმები და აქვე თქვენში თავად რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც ორგანიზაცია დაარსეთ. ალბათ ბევრი რაღაც თქვენ განგივითარდათ, ხომ? ბევრი უნარი. ჩვენ მთელი ამ სამი წლის მანძილზე ჩვენც მათთან ერთად ვითარდებოდით და ვიზრდებოდით, იმიტომ რომ ადრე არანაირი გამოცდილება არ გაგვაჩნდა მსგავსი მუშაობის. აქვე მინდა ვისარგებლო და მადლობა გადავუხადო ყველა იმ სამთავრობო თუ არასამთავრობო ორგანიზაციას, ვინც კი ნდობა გამოგვიცხადა და გაგვიჩინა იმის შესაძლებლობა, რომ ეს პროექტები ჩვენ დაგვეფინანსებინა. ვფიქრობთ, რომ მომავალშიც გავაგრძელებთ თანამშრომლობას და კიდევ ბევრ საინტერესო პროექტს შევთავაზებთ ჩვენს ქალბატონებს, გურულ ქალბატონებს. ნათია, ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი გისურვებთ წარმატებებს თქვენს ორგანიზაციასა და ქალებს, ასევე რომლებიც ჩართულები არიან თქვენს პროექტებში და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მობრძანეთ და დაგვითმეთ დრო. მადლობა შენ მარიამ მოწვევისთვის. მადლობას ვუხდი ჩვენს მსმენელსაც, შევხვდებით შემდეგ გადაცემაში ახალი თემითა და ახალი სტუმრებით. მშვიდობით.